დიახ, ჩვენ ვართ ყველგან იქ, სადაც საქართველო, ყველგან იქ, სადაც ინტერნეტია. დღეს არის პარასკევი, ვაგრძელებ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და ქსოვრელები მოვიდნენ. პაატა გულიაშვილი მოვიდა. პაატა გულიაშვილი შოუ მოვიდა ფაქტიურად ახლა ჩვენთან, ხო? ესე გამოდის. საღამშვიდობის. ჩვენ მართალი არ დავდივართ, მაგრამ გეცი პატრი და მოვიდეთ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. როგორ განწყობაზე ხართ, მეგობრებო? მე პირადად ძალიან მაგარ განწყობაზე ვარ, იმიტომ რომ ლაივი გველოდება. ყველას ძალიან მყვარს, იმიტომ რომ სულ რაღაც ერთი თვის წინ იყავით, მე მგონი ჩემთან სტუმრად და ძალიან მაგარი იყო. მოკლედ, მე პირადად ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებ ხოლმე და მიხარია ის, რომ ცოცხალის შესრულება გვექნება. შემდეგ ახალ სიმღერასაც, თქვენს ერთობლივ სიმღერას დავაპრემიერებ, თუმცა მანამდე როგორ ხართ, რა შვრებით და ასე შემდეგ. პაატა დაიწყეს. ჩვენ დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მიყვარხართ ყველანი. არ არის ეს ერთი და ორი წელი ესეთი მაგარი პოპულარული და კარგი რადიოა, რომ ჩემი ასე ვთქვათ ხშირი მოგზაურობა საქართველოს მასშტაბით მიხანგრძლივებს და ასე ვთქვათ მიადვილებს უბრალოდ მგზავრობას. თუმცა არც ჩვენ არ ვართ ხელმძღვანელი მოსული აქ, გულისხმობ იმას, რომ შემდეგ გადაცემაში გვინდა რომ შენი და შენი კოლეგის სიმღერის პრემიერა, სატელევიზიო პრემიერა შედგეს. მე მაქვს ეს ინფორმაცია, ჩურჩულები ხო გააკეთე ჩვენ სიმღერა და ასე რომ გადაპატიჟება ხდება. მოკლედ, ქართული წესია რა, როგორ არის ხო ის პატარძალი ჩვენი მეფე, თქვენი თუ პირიქით როგორც არის. მეორე მაგიდიდან რო უგზავნიან საჩუქას და ორი ჩვენგან გაუგზავნა. აჰა, გასაგებია. დიდი მადლობა. ჩვენი კარგად ვართ. დიდი მადლობა და ეხლა მე მინდა თქვენ შოუზე ვისაუბროთ. იმათ ვისაუბროთ. ჩვენი შოუ დაიწყო დაახლოებით თვეზე ცოტა მეტია, დაახლოებით 7-8 გადაცემა გავიდა. ძალიან კარგად მივდივართ რეიტინგების თვალსაზრისით, ხალხის სიყვარულის თვალსაზრისით. არ არის ერთი მიმართულები, რაღაცნაირად ვეცადე რომ ეს ჩემი შოუ არ ყოფილიყო მსგავსი ტიპის შოუების, განსაკუთრებით მუსიკალური განხრით, იმიტომ რომ აკვიატება მქონდა ძალიან დიდი წლებია რაღაცა ჩემ გადაცემაში, სადაც ყოველ შემთხვევაში იყო ხოლმე გადაცემა, რომ მუსიკალური გაფორმება ყოფილიყო. სულ ამბობდი რომ მოვიყვანოთ რა ხალხი, ისეთი ვისაც უყვარს ქართველებს, რომ უყვარს როკიშდებიან, როკეიფობენ, არ გვინდა რა გადასარევი მუსიკოსები ყავს, მაგრამ ეს უნდა ჩვენი რაც არის. კი ბატონო, რაზე საუბარი? იმიტომ რომ მოგხსენება თავშიც აღნიშნე რომ რეიტინგი თუ გვინდა რომ მსმენელი და მაყურებელი ყავდეს, შენც უნდა მიაწოდო ამ სახის გადაცემაში. არა ეს მაინც რაღაცა კლასიკური გადაცემა, ესე ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი თხოვნა იყო რომ მეცადა. რა თქმა უნდა დაუკავშირდი ჩემს მეგობარს გიორგის და გაუზიარე ჩემი აზრი რომ მოდი შენ ბიჭებთან და იქნებ შექვნათ ესეთი რაღაც. თუმცა ძალიან მაგათ მივდივართ, იმის მიუხედავად რომ ფორმატის მიხედვით ნამდვილად არა პირდაპირ ასე ვთქვათ მუსიკალური გადაცემა, ძალიან დიდი რეზონანსი გამოიწვია ჩვენმა ერთობლივმა სიმღერამ. და რაც თქმა უნდა ორიგინალურიც არის, აი ზუსტად აღნიშნე, იმიტომ რომ ასე ვთქვათ ჩვენ მაინც ახლა ინტერნეტ ეპოქაში ვცხოვრობ და ყველა პლატფორმა გვაძლევს იმის საშუალებას რომ ინფორმაცია მკვირცხლად გავიღოთ რა ხდება და შესაბამისად ძალიან ბედნიერი რომ ის ეს შრომა რასაც ჩვენ ვეწევით. ძალიან დიდი მადლობა უნდა უთხრა დრუპის, უნდა უთხრა კობაბარათელს, უნდა უთხრა ზაქროვინსკრიველს, სცენარისტები. ძალიან მინიმალური ასე ვთქვათ ჯგუფი ვართ, აი ჩვენიანად ვართ, 10 კაცი არა ვართ ასე ვთქვათ და ის მთავარი ამბავი რასაც სცენარი ქვია ტექსტუალური თვალსაზრისით, იუმორის თვალსაზრისით, ეს სამი ბიჭები ჩემი დახმარებით რა თქმა უნდა ერთად ვაკეთებთ სამი ადამიანი და ძალიან დიდი მადლობა მათ ამ მაგარი შრომისთვის, იმიტომ რომ გული გვაქვს ჩადებული და მიხარია რომ ჩვენი მაყურებელიც ასე გულითა და მოგდებს კარდახა. როცა გული თაკეთებ, გულწრფელა თაკეთებ, მაყურებელი ყოველთვის ხვდება ამას და ასევე გამოიწვია ის რომ არხზე გაჩნდა სურვილი რუსთავი ორს გულისხმობ რომ მეორე გადაცემას დავიწყეთ ახლა ანეკდოტების შოუს. ანონსი ვნახე კი. კი ბატონო და ვფიქრობ რომ ერთიანობაში დიდ საქმეს გავაკეთებთ ყველანი და მადლობა თქვენ რომ მოგვიწვიეთ და იმ კარგი სიმღერისთვის რომელსაც ჩვენ თვითონაც არ ვფიქრობ. ესე გართობით დავიწყეთ. მოდი რა რა მაგრა უბერავს ის კაცი და მაგა მოდი აბა იქნებ ჩავწერო და ცოცხლად ხო არ ვიმღეროთ პირველი იდეა ეს იყო რა ამ სიმღერის. ჩი და ახლა მე მინდა ძმობის სიმღერაზე ვისაუბროთ. კი ბატონო. ეს არის თქვენი ერთობლივი სიმღერა. კი ბატონო. ძმობიდან და მეგობრობიდან დაიბადა. კი ბატონო. აბა, ახლა. და ქალობინ. მაგალითად, დაიწყო
მამიდან და გადმოვიდა გიოზე და ჩემი კლასელი ელდარ შოშიტაშვილი ესე მომართავს ხოლმე. ხო, კლასელი. ჩემო კლასელო. პირველად დავიბენი. ფიქრობდი იყო ჩემი კლასელი მე. მოკლედ მივესალმები ჩვენს რადიო მსმენელს და როგორ დაიწყო ეს ყველაფერი. ზოგადად ძმობიდან გამომდინარე და იმ მუსიკიდან გამომდინარე, რომელიც ყველას ყურში აქვს და ყველა ისმენს სოციოქსერში, რა თქმა უნდა. და იყო არის ძალიან ცნობილი მუსიკა, ესეთი კომპოზიტორი ყავს ხამზად ბეკოვი. მინდა ვახსენო, რომლის მუსიკაზეც აიგო ეს ყველაფერი. და მე ვფიქრობ, ერთ-ერთი საუკეთესო ვარიანტი არის არამარტო საქართველოში, მსოფლიოში, იმიტომ რომ ამ მუსიკის ვერსიები მაქვს ნანახი YouTube-ზე და პირველი სიმღერაა, მე მგონი, პაატ ეს ჩვენი მუსიკალური ინსტრუმენტებზე არის, მუსიკალური ინსტრუმენტებზე და შემდეგაში. და ქვია ძმობის სიმღერა. ეს არაჩვეულებრივი ტექსტი დაწერა ჩვენმა მეგობარმა, ქალბატონ ქეთი ხუციშვილი, რომელიც არის უნიჭიერესი კომპოზიტორი, ასევე მომღერალი. ეს არაგერიოთ მეორე ქეთი ხუციშვილიში, რომელიც ჩვენი მეგობარი ლუნა, ხო. არა, ეს არის არაჩვეულებრივი კომპოზიტორი, არაჩვეულებრივი მომღერალი, არაჩვეულებრივი მწერალი, ესე რომ ვთქვა, და საუკეთესო ტექსტი გვაჩუქა, მოკლედ დააჩუქა ჩვენ შოუს და ჩვენს მეგობრობას, ესე რომ ვთქვა რა. და ძალიან დიდი აჟიოტაჟი არის ამ სიმღერაზე და მე. ხო, ნუ სატელევიზიო პრემიერა იყო, ახლა კონკრეტული პრემიერა იქნება. რაც როცა გიორგისთან ორი სტუდიის ურთიერთობა დაიწყო, ძალიან სერიოზულ მსოფლიო, ასე ვთქვათ, მუსიკალურ ნაწყვეტებს აკეთებენ სხვადასხვა ცნობილი კინოფილმებიდან, ძალიან ისეთები შეფს, ასე ვთქვათ, რომელიც გაჰიტებულია. და რომ მოვისმინე თავიდან, როცა ჩვენ თანამშრომლობაზე თანხდებოდი, ძალიან გამიშდა სურვილი იმისი, რომ გამოგვეყენებინა სხვადასხვა ვარიაციებით. ამიტომ, როდესაც როგორც აღნიშნეა პლატფორმებს დღეს ძალიან დიდი მნიშვნელობა ექცევა სატელევიზიო სივრცეშიც, ეს მელოდია იყო ძალიან აკვიატებული, აი ძალიან, და ვიფიქრე რომ მეთქი იქნება თქვენ დაუკრათ და კახელი გმირის შემოსვლაზე რაღაცა გავამრავალფეროვანოთ ეს ამბავი. ისეთი კარგი გამოვიდა, რომ თხოვე რომ იქნება რამე ტექსტი გააკეთო, მუსიკა, რა თქმა უნდა, ჩემზე კარგად ესმის და აი როგორ იქნება, იქნებ შენ იარო რაღაცა ნახო და აი თვითონ შექმნა, არაჩვეულებრივი არანჟირები გააკეთა. კი, ზაზა გოჩიტაშვილთან ზე სტუდიოში შეხვდით. გიორგის ხელმძღვანელობით, რა თქმა უნდა, იქ არის რაღაცა ნიუანსები, რაც მე არ ვიცი და ვერ მოუკვევი რაღაცა სტავკები ალბათ. და უკვე მე მითხრავი შეიძლება ტექსტი ან ქეთიმ ქალბატონმა გვაჩუქა, მე მაჩუქაო და თქვაო, რომ თუ მოირგებთ და მოგეწონებათ, რა თქმა უნდა, პირადად მოვისმინე ფორტეპიანოზე, ესეთი ცოტა ნელი მელოდიური იყო და ისე მომეწონა. შინაურული. ხო, ტექსტი, აი ძალიან ისეთი. რო უთხარი გიოზე, მოდი რა ჩავწეროთ მეთქი, იმიტომ რაღაც გულს მოხვდა და არ არსებობს მეთქი, რომ ეს ხალხს არ მოიწონს. ხოიცი კარგი არა, როცა დაგბურძგლავს, სხვასაც დაბურძგლავს. ესე გიღიეს. კი. სხვათაშორის 15 წუთში. გიოზე წვილია რა ამაში. მე პირველი ხმა უნდა იმღერო, გადავირე, მე უნდა ეგენი არ ვიცი შემოძა. განაირად ხდება და. მაგრამ ხო იმღერებ. მაგრამ ამღერებ. იმღერებდი, აბა რა, 15 წუთში არის დაწერილი ეს ტექსტი. თუ დაიჯერებთ, არის, იმიტომ რომ მართლა უნიკალური პიროვნება და უნიკალური ხელოვანი არის ქალბატონი ქეთი და ბრავო მას. მთელი გულით მოეკიდა, ესე იგი და მთელი გულით. არის ძალიან დიდი მიღწევები, მეც ახლა პირველი არ არის ხო თქვენთვისაც, რომ უცებ რაღაცები გაჰიტდება, ჭირდება ხოლმე, რა ვიცი, ერთი კვირა, ხუთი დღე, სამ დღეში მილიონი ნახვა ქონდა, სამ დღეში. ხო, ეს არის ძალიან მაგარი. შეიძლება რაღაცა რეკორდი ვერ მოხსნა, შეიძლება ერთ საათშიც ქონია, მაგრამ მე ჩემთვის უბრალოდ მართლა ახლა მედის წერის გამო არა მომღერალ კაც რაღაც სიმღერებს ნამდვილად აქ ხოლმე ნახვა ბევრი. ცოტა არა, მაგრამ ესე უცბად რომ მოხდებოდა ეს ამბავი, იმიტომ რომ მართლა ვიძახი რა, გულწრფელად ვიძახი. აი ნებისმიერი მიმართულების პოლიტიკოსი, სპორტსმენი, პოლიციელი, ძველი ბიჭი, ყველა ჩვენ გვირეკავს და აუ რა მაგარია და ეს რა გააკეთეთ და მრავალშვილიანი, უშვილო, ყველა კარგად იყოს, ყველა გვირეკავს და კეიფის დროს, ფეხმძიმე, არაფეხმძიმე, აქტის დროს, რა ვიცი. ესე არის ერთი ამბავი და მოკალი ღიმ და ამბები. ხო და ძალიან ბედნიერებაა რა, მართ ამეთანხმებია. აბა რა, დიდი ბედნიერება, როცა შეიქმნა ისეთი, რომ
არ გაიარა ისე როგორც ერთი რაღაცა შოუსთვის და საბოლოო ჯამში შოუსაც ძალიან მოეხმარა ჩვენ ბიჭებსაც მეც და ფიქრობ რომ თქვენი რადიოსთვისაც დიდი მადლობა რომ ეგრევე აიტაცეთ თქვენ და დაგვიძახეთ როგორც აღნიშნოთ ამდენი ნახვები რადგან აქვს უკვე სიმღერა იცის რაღაცა გარკვეულმა ნაწილმა რაღაცა შეიძლება ახლა მოისმინოს ჩვენი გადაცემის მეშვეობით ასე რომ ძალიან დიდი წარმატება ხო ну თალსაკი კიდე ვიქნება და ასე შემდეგ იქაც მილიონი ნახვა აქვს და ნუ არის ანუ საერთო ჯამში არის 4 მილიონი ნახვა ჩემა კლასელმა როგორ შეაფასა მოვიკითხოთ ელდარ შოშიტაშვილი ჩვენი ეთერიდან და პაატა მე მაინტერესებს შენს თალკე სოლო სიმღერებზე რო ვისაუბროთ გვაქვს რაიმე სიახლე ახალი კი მე ხა რაღაცა ცოტა პატარა პრობლემები მქონდა საერთოდ მე რაღაცა შევცავ წე მიუხედავად იმისა, რომ ვილაპარაკე სულ რამდენიმე აკორდი ვიცი გიტარაზე და ძალიან მაგარმა კაცმა მასწავლა ავთო შარვაძე გიტარაზე დაკვრა და უფრო მაინც მივანდობ ხოლმე მუსიკოსებს ამ ასე ვთქვათ არანჟის თვალსაზრისით გიტარაზე თუ ავაწყობ მელოდიას და რაღაცა ისე ვიყავი მარტო ვიყავი რაღაც გარკვეული პერიოდი და ძალიან კარგი სიმღერა ამოვიჩემე ერთი უცხოენოვანი და ვიფიქრე რომ რა კაი იქნება ეხლა ამაზე ქართული ტექსტი და გავაკეთე ეს სიმღერა ეხლა მე ჩვენთან გადაცემაში მექნება პრემიერა ჩემ გადაცემაში და მე მინდა უცებად მოვიტანოთ ანუ ესე იგი სატელევიზიო პრემიერა იქნება როგორც ამ შემთხვევაში ამ სიმღერას და შემდეგ უკვე დატრიალდება და დარასკროტკდება ასე ვთქვათ ჩვენს თავს მე ფიქრობ რომ ესეთი კარგი სიმღერა გამოვიდა ყოველ შემთხვევაში ანუ მზად არის ხო უკვე სიმღერა კი და პაატა სილაგაძე გამიკეთა არანჟი ჩვენ ზედა სართულზე ესე იგი აქვე ხო ხა მე არ გამომივიდა ჩემ ზემოდან რო არის მე იმ პაატა ჩვენ ზემოდან ჯობდა მოვიკითხოთ პაატა სილაგაძეს პაატა მოვიკითხოთ უნიჭერეს კეთილი ქუთაისელს ძახი კეთილი ქუთაისელს და მართლაც უნიჭერეს და ყოველთვის ორიგინალურ ასე ვთქვათ პროექტებს ამზადებს იმიტომ რომ ყველა სიმღერა ზემოდან ქვემოთ ჩამოდის უნდა მეთქვა მაპატე ვიცი რომ დრო ბევრი არ მაგრამ ეხა ჩვენ მქონდა მე ესეთი პროექტი რომ ქუთაისელებზე ჩავწერე სიმღერა ასევე კახელებზე ჩავწერე კუთხეებს და ეხა ეს პროექტი გაგრძელდება ჩემ შოუში ასე იქნება ასევე მე სამეგრელოზე სიმღერა ვივლით ჩავწერთ ო მაგარია იმისი მამულოქის კი არა და რა ქვია ბაშიაჩუკის არ იყოს შენი თავი გიორგიმა გამომიგზავნა და აციახლა გამჩილებელი მყავს უკვე და რაღაცნაირად ვიცი სად უნდა მივიდეთ და რა უნდა ჩავწერთ და ამით ძალიან ბედნიერი ვარ რომ მართლა შრომის მოყვარე ადამიანებიან აი ერთი მართლა გურცულად ვიძახი ჩემთვის არ მქონდა მე ესეთი შეხება. აი ვეტყვი მაგალითად რომ ესეთი სტუმარი ყოს და რაღაცა გვინდა რომ აი ეს სიმღერა გადავაკეთოთ. აი იცი როგორ ვეკავ ხოლმე რომ აი ერთხელ ხო შეიძლება ველოდები რომ იცი რა პატარ მე მგონია რთული იქნება და ის პერიოდი არ ეყოფა ჩვენ რაც გადაცემიდან გადაცემამდე. არ არის პრობლემა გამო ბიჭო ვიძახი დრუპის ვეუნები ხოლმე ბიჭო რაღაცა მე მგონი ამათ წინასწარ არ ჩატებული და ჩვენ რაღაცა სწორად არა ამათ იმხელა ბაზა აქვს პატარ ვიცი ვფიქრობ რომ დავადგე ხოლმე თავზე სადმე და ეს გამოგვი ბეთჰოვენის ბაზა ნამდვილად რომელიც შევასრულეთ ახლა ევროპის მარშს რო დაუკრავენ ახლა ხო ჰიმნს რო დაუკრავენ ცოტა არ არის ადვილი რა კი არ არის ადვილი და მართლაც ნიჭიერი ხალხია რა 4-ვე ძალიან ნიჭიერია მე ამათმა ისეთი ტანდემი გააკეთეს რომ ძალიან ღირსეული გაგრძელებაა ჩემი გიორგიშიდან და ხა ეს მამის ფაქტორი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ხა ჩემმა მაყურებელმა და მშვენივრად იცის ხალხს გასმით ლაპარაკობ ამას და აი მისი мама ძიაელდა ხა როგორ უყვარს უყელას და მათ შორის მის და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი როცა ადამიანი ამას აკეთებს იმ ასაკში რომ წარმოუდგენელია უბრალოდ რომ ამდენი მუსიკალური ინფორმაცია იყოს ერთ აი რამოდენიმე ასე ვთქვათ ჩასაბერ ინსტრუმენტში ჩატეული და რა თავარია მისი ნიჭი ხა აქ არ მოატრაკვეცობ რაღაცას გულწრფელად ვიძახე და თურა და საქართველოსში ვინც კეიფობს დამეთანხმება და ვინც არა კეიფობს იმით დათანხმება სულ არ მაინტერესებს ივანე რომ ბატონო ხო და ყველა კეიფობს იმიტომ რომ ქართულებს კეიფი გვიყვარს და ეს არის ის რაც ჩვენია
და მე თქვენი გადაცემაც აი პირველად გავიდა თუ არა რომ ნახე ძალიან მომეწონა აი სიმდენად ამიტომ დაგაკვირდე ჩემო ძირფასო სუკაცები ვართ გაიგე იქად ერთი ლამაზი ქალბატონი ხო გჭირდება რომ ეს ფაქტორის ეხლა გავაჟღეროთ მოდი ისე ვთქვა იმიტომ რომ ჩვენ расфопирებთ არ ვთქვა ჯეკაი კაცო რაღაცა გამიოკევით გულაპარაკებო არა ეთერს მიღმა საუბარი იყო რაზე ჩემს ბასანოშკებზე აა მე დავიბენი ბასანოშკებზე მაგრამ თვალი არ მეცესმეთ მე ხავსი მაგრამ აი მიწიოთ პაატა გულიაშვილი ხო ესე იგი ძალიან მიხარია რომ მოხვედით ყოველთვის მახარებს თქვენი სტუმრობა იმედი მაქვს მალე დაგვიბრუნდებით დაბრუნდებით ჩემს გადაცემაში მე თან როგორც ახლა დავიმახსოვრე მე გვაქვს სოლო სიმღერაც ასე რომ შემდეგში მოდით ერთობლივი სიმღერითაც სოლო სიმღერითაც და რავის და პაატა კიდე რა მაინტერესებს იცი ძალიან ბევრი გასვლითი კონცერტები ქონდა კოვიდამდე ალბათ შემდეგ ნუ თავისთავად ახლა კოვიდის პერიოდში და არის ახლა რაიმე დაგეგმილი ან ერთობლივად ხომ არ გეკმავთ იმიტომ ძალიან საინტერესო იქნება ერთობლივად არ ამგონია ჯერჯერობით გასვლითი ასე ვთქვათ საზღვარგარეთ ნუ ჩვენ ემიგრანტებზე მოვიკითხოთ ოქრო მოვიკითხოთ იმიტომ სუგვისმენენ სუ ჩვენთან ერთად არიან და ვფიქრობ ახლა ძალიან ბედნიერები იქნება 23-22 დეკემბერს მივდივარ ესპანეთში ალიკანტეში ქალაქში ალბათ ორი კონცერტი მაქვს 26-ში დავბრუნდები უკან ესე იგი სწორედ ვიკითხე იმიტომ რომ ემიგრანტები ჩვენ გვისმენენ შეგვიძლია ჩვენი ეთერი საშუალებითაც აღვნიშნოთ და 23 თებერვალს არის რაც დაგეგმილია ისრაელში მაგ ასე ვთქვათ კონცერტი რაც ვიცი დაახლოებით რომ უკვე გადაწყვეტილია და ძალიან კარგი წავალ წამოვალ და წახვალ წამოხვალ და მოხვალ სოლო სიმღერა ამ სიმღერამ ისეთი ის გამოიწვია რომ არ არის გამორიცხული რომ გითხრან რომ კი ბატონო. რატომ ჩიქნება ვიყოთ იქითო? საინტერესო იქნება. ძალიან. არა, ხო, მართლა გულწრფელად ვიძახი. აი, ხო არის რომ იქნება რამდენიმე სიმღერა. როგორც ხდება, ხო, რაღაც მოლაპარაკება. აი, სულ 10 სიმღერა გვინდა. ან 1-2 ანეკდოტი, ან რაღაც გაგვეხუმროთ. აი, მეტი არა. ეხა ამობენ. აი, ის სიმღერა გვინდა და მეტი არაფერი არ გვინდა. ვიძახი გასო ეხა. ამიტომ ისე პატა ისე ამინტერესებს. აი, ცხოვრებაშიც მხიარული ხარ თუ? ამ რავი აბა სალო როგორ როგორ კი აა რაღაცები ხა ჩვენ რაღაცა ტკივილები გვაქვს მაგრამ ვცდილობ რომ ასე ვთქვათ ეხა ჩემი რაღაცები რო დავიწყო ვისთვისა საინტერესო იქნება კი ბატონო გეთახვები ამიტომ მაინც ვცდილობ რომ ხასიათი იყოს ისეთი რომ ჩვენი ძირფასი რა ვქნა ჩვენ ეგეთი საქმე გვაქვს რა ეგრე აი ეს გაიგო შენ სპექტაკლებზე უნდა დაგპატიჟო და მოხვიდე აბსოლუტურად სხვა მიმართულების როლებს თამაშობ თეატრში და ვიზაც ნანახი აქ სამწუხაროდ ეხლა ბევრი აღარ დადის თეატრში და ეს ძალიან წყის ხოლმე მაგრამ ვიზაც ნანახი აქ ძალიან გაკვირებული გამოდის რომ ვერ ხვდება რატომ მომცეს ტრაგედიის თამაშის ასე ვთქვათ შანსი თეატრში ამიტომ საინტერესოა როგორც არტისტისთვის არტისტისთვის აბარა კი თეატრში რა შე ამიტომ დაგპატიჟებ თავს მადლობა მადლობა მობზანებისთვის დროა მოვისმინოთ სიმღერა რაღაც გარკულმა ნაწილმა უკვე იცის იმიტომ რომ მილიონი ნახვა ისე ვერ ექნებოდა 4 ხო გადავანაწილოთ ხო გადავანაწილოთ 4 მილიონი და დღევანდელ საღამოს ეხლა რაც არ დაიდარდო შეგაჟღერდება უკვე 5 იქნება დავიძლავდე ხო დღეს ამეც მე დაადიდი მადლობა მინდა გითხრათ თქვენ რადიოს როგორც თავში დავიწყეთ თქვენ პირადად და ისროთ სულ წარმატებები და ასევე სიტყვას არ გადავალ უახლოეს მომავალში გელოდებით ჩვენ გადაცემაში. უდარდელ ცხოვრებას გისურვებთ მეც. ძალიან გამიხარდა თქვენი სტუმრობა მართლა და თქვენ შოუს მინდა ბევრი წარმატებები უსურვო. იმიტომ რომ აი როგორ გითხარი, როგორ ჩვენია ეროვნული, ჭეშმარიტად ქართული ტალღა, ხო, რეიტინგით პირველად დარწმუნებული ვარ თქვენი შოუ იქიდან გამომდინარე, სწორედ მოხდა თუნდაც მუსიკოსების შერჩევა და თვითონ ის ფორმატი, რა ფორმატითაც გადის. ბევრი რეიტინგები და რომ არა რეიტინგი სიმღერასაც 4 ხო და გამისტორმეზე 5 ვერ ექნებოდა მადლობა და მოვისმინოთ ძმობის სიმღერა მეგობრებო მეც ესე კაცურად მიცხოვრია და ეს სიმღერა მეც მეზღრება დარწმუნებული ვარ გიორგი შოშიტაშვილი ქსოვრელები და ყველასათვის საყვარელი არტისტი მომღერალი ტელეწამყვანი პაატა გულიაშვილი ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად